საქართველოს პარლამენტი ნდობას უცხადეს პრემიერ-მინისტრობის კანდიდატის ირაკლი კობახიძის მიერ წარმოდგენილ მთავრობას. ირაკლი კობახიძის საპრემიერო დებიუტი 2024 წლის 8 თებერვალს დაიწყო. ამ პოსტს ჩაიბარებს მაშინ, როცა ქვეყანაში სულ უფრო მწვავე ხდება რადიკალიზმი, იზრდება პოლარიზაცია, ღრმავდება დაპირისპირება. გარედან მართული ძალები რესურსის ქუჩაში მობილიზებას ახდენენ. მათ კონკრეტული დავალება გლობალური deep state-ისგან მიღებული აქვთ. ნებისმიერი გზით ეროვნული ხელისუფლება აგენტოკრატიით უნდა ჩანაცვლდეს, რომელიც გარედან მოსული დაკვეთის შესაბამისად საქართველოს უბრალო ინსტრუმენტად აქცევს. ირაკლი კობახიძე პრემიერი ხდება მაშინ, როდესაც საქართველოს შიდა და გარე ზეწოლის ეპიცენტრშია, რაც თავის მხრივ მთავრობის ახალი მეთაურის პასუხისმგებლობებს კიდევ უფრო ზრდის. სასწორზე საქართველოს სახელმწიფოებრიობა და სუვერენიტეტი, მშვიდობა და სტაბილური განვითარება დევს. ეს ის პერიოდია, როცა ვუახლოვდებით ორ მნიშვნელოვან თარიღს. პირველი საპარლამენტო არჩევნებს, მეორე ევროკავშირის სამიტს, სადაც უნდა გაირკვეს მოლაპარაკებების გახსნის საკითხი. გამოწვევებს შორის უკრაინის ომის ფონზე დგას მშვიდობის შენარჩუნება, რეგიონის არასტაბილურობის ფონზე ეკონომიკის განვითარება, ოპოზიციის საბოტაჟის ფონზე რეფორმების გაგრძელება, გარე ძალების ზეწოლის ფონზე არჩევნებში გამარჯვება. ქართული ოცნების პოლიტიკურ კალენდარში ყველა დროს თავისი სირთულე და გამოწვევები ახლდა, თუმცა 2024 წელი მაინც განსაკუთრებულია. გამოწვევებზე სწორი რეაგირების გარდა ხელისუფლება სუვერენიტეტის დაცვისა და გამტკიცებისთვის იბრძვის. ეს უპირველეს ყოვლისა ეროვნული ინტერესია. ეროვნული ინტერესი კი ახალი პრემიერის სამომავლო გეგმების ფუნდამენტი. არაფერია იმაზე ქართული, ვიდრე ზრუნვა საქართველოს ეროვნული დამოუკიდებლობისა და სუვერენიტეტის დაცვაზე. პრემიერად დამტკიცების დროს გააჟღერებს ქვეყნის განვითარების გზამკვლევს, რომელმაც მომდევნო წლებში საქართველოს მომავალი უნდა განსაზღვროს. მთავარ აქცენტს ეკონომიკაზე, მშვიდობაზე, ევროპასთან ინტეგრაციასა და განვითარებაზე გააკეთებს. მთავარ გამოწვევებს შორის კი პოლიტიკურ პოლარიზაციას და უსაფრთხოებას დაასახელებს. იტყვის, რომ ქართული ოცნების მთავარი ამოცანა ოკუპაციისა და სიღარიბის განულებაა. 0% ოკუპაცია და 0% სიღარიბე. ეს არის ქართული ოცნება, ასეთია ჩვენი ოცნების საქართველო. მან ეროვნულ მიზნებზე ისაუბრა და არა უცხო ძალების სურვილებზე. თუმცა გლობალურ deep state-ს ხომ საქართველოსთან დაკავშირებით სხვა გეგმები აქვს. მიზნის მისაღწევად კი მათ ხელთ არსებულ ყველა ბერკეტს იყენებენ. ამ ბერკეტებს საქართველოში გარედან მილიონობით დოლარით დაფინანსებული NGO სექტორი, რადიკალი აქტივისტები და პოლიტიკური მარიონეტები წარმოადგენენ. და პრემიერმა ამ გეგმების შესახებ ყველაფერი იცის. ამიტომაც ქართული ოცნება უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონს პარლამენტში დააბრუნებს. ცხადია, ეს გლობალური ომის პარტიას და მის აგენტურას საქართველოში არ აწყობს. თუ ხელისუფლებამ შავ ფულზე კონტროლი დააწესა, ქართულ პოლიტიკაზე ზემოქმედებას ვეღარ შეძლებენ. გამჭვირვალობის კანონის მიღების პირველ მცდელობას მართული რადიკალური პროცესები მოჰყვა. შესაბამისად, კანონის შემოbrunება რისკიან ნაბიჯად ჩანდა. მართლაც, კანონის ხელახლა ინიცირებას გარედან დაფინანსებული ჯგუფები ცეცხლითა და ვანდალიზმით შეხვდნენ. მაგრამ მმართველმა გუნდმა იცის, რომ კიდევ უფრო დიდ რისკებს კანონის მიუღებლობა წარმოშობს. ეს ის შემთხვევაა, როდესაც ქვეყნის მეთაურმა სწორი გათვლები უნდა გააკეთოს, უალტერნატივო გადაწყვეტილება მიიღოს, მაგრამ თავის ძალებში დარწმუნებულია. საზოგადოება ინფორმირებული, გუნდი ერთსულოვანი, მთავრობა და პარლამენტი მჭიდრო კოორდინაციაში, ეროვნული ინტერესებისთვის. კომფორტულია ირაკლი კობახიძესთან, როგორც პრემიერ-მინისტრთან მუშაობა. ვინაიდან მას ხანგრძლივი საპარლამენტო გამოცდილება აქვს, მათ შორის როგორც პარლამენტის თავმჯდომარეს და ეს მეც და მთლიანად საპარლამენტო გუნდს უადვილებს თანამშრომლობას. სწორედ მსგავსი კოორდინაციის შედეგი იყო გამჭვირვალობის კანონის მიღება. და ეს იყო სწორი გათვლა, რისკების ადეკვატურად შეფასება. პრემიერმა და სახელისუფლებო გუნდმა იცოდნენ, რომ კანონის დამტკიცებას ხელოვნური კრიზისის შექმნის მცდელობა მოყვებოდა. იქნებოდა ზეწოლა როგორც ქვეყნის გარედან, ასევე ქვეყნის შიგნით. ასეც იყო. ბრიუსელში რეზოლუციები მიიღეს და სანქციებით დაგვემუქრნენ. ვაშინგტონიდან უკიდურესად კრიტიკული შეფასებები გააკეთეს. მათ მიერ მართულმა ჯგუფებმა რუსთაველზე ცეცხლი დაანთეს. მაგრამ პრემიერმა და მისმა გუნდმა კარგად იცოდნენ, რომ სასწორზე ქვეყნის სუვერენიტეტი იდო და ბევრად მნიშვნელოვანი საფრთხეები დააზღვიეს, ვიდრე რადიკალების პროტესტით ან რეზოლუციებით შექმნილი დისკომფორტია. და დღეს უკვე ცხადი გახდა, რომ მმართველი გუნდის მიერ მიღებული გადაწყვეტილება სწორი და უალტერნატივო იყო. შეერთებულ შტატებში USAID-სა და NED-ის ირგვლივ განვითარებულმა მოვლენებმა ცხადყო, რომ ამერიკელი გადასახადების გადამხდელთა მილიონობით დოლარი უცხო ქვეყნებში და მათ შორის საქართველოში სახელმწიფო გადატრიალებების მოსაწყობად იხარჯებოდა.
და როგორც აღმოჩნდა, არა მხოლოდ გადატრიალებებში, არამედ ფსევდოლიბერალური ფერადი დღის წესრიგის პოპულარიზაციაშიც. თუმცა სანამ ამ აღიარებას უშუალოდ შტატებიდან მოვისმენდით, სანამ ამერიკის ახალი ადმინისტრაცია იტყოდა, რომ ეს ხელოვნურად შექმნილი იდეოლოგია იყო, რომლის გავრცელებაშიც მილიონობით დოლარი იხარჯებოდა, მანამდე ერთი წლით ადრე ირაკლი კობახიძე საქართველოში საუბრობდა, რომ LGBT პროპაგანდისგან არასრულწლოვნების დაცვა აუცილებელი იყო. რა თქმა უნდა, ჩვენ არ გვინდა ამის გამეორება ჩვენს ქვეყანაში, ჩვენ გვინდა ჩვენი ტრადიციული ფასეულობების დაცვა. პარლამენტში ოჯახური ღირებულებებისა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ კანონი ინიცირდება. ამ კანონმა კაბიან მამაკაცებს ბაღების და სკოლების კარები ჩაუგედა. მაკდონალდში თემურ ჭყონია ბავშვებისთვის ბიჭების სიყვარულზე ბროშურებს ვეღარ შეიტანს. ვერც სხვადასხვა გამომცემლები დაბეჭდავენ LGBT თემატიკის ზღაპრებს, რასაც აქამდე გარედან დაფინანსებული NGO-ები ლობირებდნენ. ოპოზიციას კი პირობა ჰქონდა დადებული, რომ ფერად დღის წესრიგს მათ ხელთ არსებული ყველა მექანიზმით დაიცავდა. პრემიერმა ამ შემთხვევაშიც იცოდა, რომ კანონს მძაფრი უკურეაქცია ექნებოდა გლობალური Deep State-ის მიერ მართული ძალებისგან. არ შემცდარა. ბრიუსელმა ხაზიც კი გაგვივლო და ტოლობის ნიშანი დასვა ევროინტეგრაციის შეჩერებასა და ანტი-LGBT კანონის მიღებას შორის. ეს ყველაფერი ეწინააღმდეგება ევროკავშირის ძირითად პრინციპებს. ამ მოცემულობაში შანსი არაა საქართველოს ევროინტეგრაცია. თუმცა უკან დახევა არც ამ შემთხვევაში გამოვიდოდა. კონკრეტული ძალები მილიონობით დოლარს ხარჯავდნენ არატრადიციული ცხოვრების წესის პოპულარიზაციისთვის არასრულწლოვნებში. მაშინ პრემიერის ინიციატივამ მოსალოდნელ საფრთხეებს წერტილი დაუსვა. იმ საფრთხეებს, რომელზეც თავად შტატები და მსოფლიო ერთი წლის შემდეგ ალაპარაკდა. სწორი ხედვა იყო საკითხებთან დაკავშირებით, ოჯახურ ღირებულებებზე, გამჭვირვალობაზე, დღეს ამას იგივეს სიტყვით ფაქტობრივად იმეორებს ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ადმინისტრაცია. საშიში და გარყვნილი იდეოლოგიების პრევენციის კვალდაკვალ მნიშვნელოვანია პრემიერის ინიციატივები განათლების სისტემაში. ერთია რისკების დაზღვევა, ხოლო მეორე შორს გათვლილი ეფექტური პასუხი არსებულ გამოწვევებზე. ამიტომაც ეროვნულ ინტერესებზე მორგებული განათლების სისტემის შექმნა პრემიერ-მინისტრის ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტად იქცა. განათლების მეცნიერებისა და ახალგაზრდობის მიმართულებას ძალიან გაუმართლა, იქიდან გამომდინარე, რომ ბატონი ირაკლი კობახიძე მოგეხსენებათ მოქმედი ლექტორია, მოქმედი პროფესორია, ძალიან კარგად ესმის ახალგაზრდობის საჭიროება. ფაქტობრივად 20 წლის მანძილზე პირველად შევიდა ცვლილება ზოგადი განათლების ეროვნულ მიზნებში და ის სრულად გადაეწყო ერთის მხრივ თანამედროვე სამყაროს მოთხოვნებზე და მეორეს მხრივ არის მასში გამოკვეთილი ეროვნულ სახელმწიფოებრივი პრიორიტეტები. სკოლის მოსწავლეები უნდა აღიზარდონ პატრიოტულ სულისკვეთებაზე. ყველა სიკეთისა და განვითარების საწინდარი სახელმწიფოში მშვიდობა და სტაბილური განვითარების უზრუნველყოფაა. აღნიშნული მიზნის მისაღწევად კი მნიშვნელოვანია ქვეყნის პირველი პირის სწორი და შორ პერსპექტივებზე გათვლილი გადაწყვეტილებები, განსაკუთრებით იმ რეალობაში, რომელშიც პოლიტიკური ოპონენტები მხოლოდ რადიკალიზმის გზას ირჩევენ, გარედან იმართებიან და კონკრეტული დავალებების შესასრულებლად ძალაუფლებისთვის აკრძალულ ილეთებს იყენებენ. წინ კი 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებია. შეიძლება ითქვას ყველაზე პრინციპული და ქართული სახელმწიფოებრიობის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თარიღი. ოპოზიციამ და უფრო მათმა გარემ მმართველებმა იმისთვის რომ მოეხდინათ, ასე ვთქვათ, უფრო რადიკალიზაცია საარჩევნო განწყობების, აირჩიეს გზა, რომ არჩევანი შეეთავაზებინათ მოქალაქეებისთვის, ეგრეთ წოდებულ თეთრსა და შავს შორის. ჩვენ ამის პარალელურად ვთქვით, რომ კი ბატონო, თუ კი გსურთ რომ კაფიო იყოს არჩევანი ორ საკითხს შორის, ჩვენ საზოგადოებას ვეთქვით თუ სინამდვილეში რასთან გვაქვს საქმე და ჩვენ უთხარით საზოგადოებას, რომ სინამდვილეში ეს არის არჩევანი ომსა და მშვიდობას შორის. არჩევნებში, რომელიც რეფერენდუმს უდრიდა, ქართული ოცნების საარჩევნო შტაბს კვლავ ირაკლი კობახიძე უხელმძღვანელებს. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია საარჩევნო კამპანიის სწორად წარმოება, რადგან ქართული ოცნების წინააღმდეგ ამას პარესში მხოლოდ ადგილობრივი პოლიტიკური პარტიები, მათი NGO სექტორი და მედია არ არის ჩართული. არამედ გლობალური Deep State-ის გავლენის ჯგუფები, როგორც ევროპარლამენტსა და ევროკომისიაში, ასევე კონგრესსა და სენატში. იხარჯება მილიონობით დოლარი დეზინფორმაციასა და აგრესიულ რიტორიკაში. ასე რომ ერთი მხრივ როგორც პრემიერს და მეორე მხრივ როგორც საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელს ირაკლი კობახიძეს უფლება არ აქვს მცირედი დეტალიც კი გამორჩეს. უფლება არ აქვს რომ გარეძალებმა საზოგადოება უპრეცედენტო დეზინფორმაციით შეცდომაში შეიყვანონ. ომი მშვიდობად გაასაღონ, LGBT პროპაგანდა განვითარების უმაღლეს გამოვლინებად, ეროვნული ინტერესები და ტრადიციები სიბნელეთ. შეცდომის დაშვების ფუფუნება არ არსებობს, რადგან ეს შესაძლოა მთლიანად ქვეყნისთვის სავალალო შედეგებით დასრულდეს. ყველა შტაბის წევრმა თუ ჩართულმა ადამიანმა საარჩევნო კამპანიაში იცის, რომ შტაბის ხელმძღვანელი გარკვეულია როგორც საერთო
კონცეპტუალური მიმართულებებში, ისე თითოეულ დეტალში და მივიღეთ შესაბამისად ისტორიულად თითქმის რეკორდული მანდატი. გამარჯვება ისევ ქართულ ოცნებას დარჩება, თანაც ისტორიული. ის არჩევნებში მონაწილე ყველა ოპოზიციური პარტიების ჯამრხმებზე 300,000-მდე, ხოლო მეორე ადგილზე გასულ კოალიციაზე 800,000-მდე ხმით მეტს აიღებს. ეს ნიშნავს, რომ ქართველმა ხალხმა არჩევანი ეროვნულ ღირებულებებზე გააკეთა. და მადლობა ქართულ ხალხს, გამოცდილ და ბრძენ ხალხს, მადლობა თანადგომისთვის, მადლობა ერთადგომისთვის. ეუთო ოდირი არჩევნებს შემდგარად გამოაცხადებს და შემდეგ დაიწყება კრიზისი, რომლის გამოცნობაც დიდ სირთულეს არც წარმოადგენდა. იმიტომ რომ ის წინასწარ იყო დაგეგმილიც და დაფინანსებულიც და ამის შესახებ ქართულმა ოცნებამ ყველაფერი იცოდა. თუმცა ჯერ 2024 წლის ნოემბერია. არეულობისთვის შესაფერისი დრო არ არის. თავად კი გამოაცხადეს არჩევნები გაყალბებულად. არჩევნების შედეგებს არ ვიღებთ. ეს არის მოპარული არჩევნები. შესაბამისად ის ვერ იქნება ამსახველი ჩვენი მოქალაქეების ნების. და ხალხს მიტინგებზე მოუხმეს, მაგრამ ამორჩეველი მათ არ გაყვა. ამიტომაც რადიკალები მთავარ ფსონს ევროკავშირის მიერ საქართველოსთან მოლაპარაკებების გახსნაზე უარზე დადებენ. ამისთვის თვითონაც ბევრს შრომობენ. უარს თბილისში მაიდანი უნდა მოხვეს. საბედისწერო გადაწყვეტილებას ისინი მართლაც მოისმენენ, მაგრამ უფრო ადრე და პრემიერისგან. ირაკლი კობახიძე ქართული ოცნების ოფისში გამოვა და იტყვის, რომ ხელისუფლება მოლაპარაკებების გახსნის პროცესს თავად აღარ დააინიცირებს, რომ ევროინტეგრაციით შანტაჟი უნდა შეწყდეს და თუ ბრიუსელისგან იქნება შეთავაზება მოლაპარაკებების გახსნაზე, რაც რეალურად სწორედ ევროკავშირის დისკრეციაა, შეთანხმებას დაუყოვნებლივ გააფორმებს. ჩვენ განვაგრძობთ ცვლას ევროკავშირისკენ, თუმცა არავის მიუცემ საშუალებას დაგდოვონ მუდმივი შანტაჟისა და манипуляციის რეჟიმში, რაც ჩვენი ქვეყნისა და საზოგადოებისთვის სრულიად შეურაცხყოფელია. მაშინაც ბევრი იფიქრებს, რომ ეს შესაძლოა უდროო ან ნაჩქარევი გადაწყვეტილება იყო. თუმცა აქაც, როგორც წინა შემთხვევებში გამოჩნდება, რომ პრემიერის და ქართული ოცნების გუნდის გადაწყვეტილება პრევენციული და დროული იყო. რითაც პრემიერმა გარე ძალების გავლენის ქვეშ მოქცეულ ევრობიუროკრატიას შანტაჟის ბერკეტი წაართვა, მეორე მხრივ კი რადიკალების მზადება მაიდნისთვის ჩაშალა. მოდიოდა თემები, რომლებსაც არანაირი კავშირი არ ჰქონდა ევროკავშირში წევრობის საკითხთან, თუმცა ხდებოდა ამისი გარკვეული შემოპარება, როგორც წინაპირობა, როგორც არის სააკაშვილის საკითხი და მისი გათავისუფლება. ისეთი თემა, როგორც არის რუსეთისთვის სანქციების დაწესება. ჩვენ დაუპირდით ჩვენ სამომრჩეველს, რომ ჩვენ წავიდოდით ევროპისკენ, მხოლოდ შვიდობით, მხოლოდ ღირსებით, მხოლოდ კეთილდღეობით და 28 ნოემბრის განცხადებაც ზუსტად ამ დაპირების შესრულების პირველი ნაბიჯი იყო. მართალია ამ ნაბიჯს აქციები მაინც მოხვა, მათ შორის რადიკალური, ძალიან აგრესიულიც. ჩვენ ვნახეთ გარედან დაფინანსებული პოლიტიკური პარტიების, NGO სექტორის და მედიის ერთობლივი შეტევა ქართულ სახელმწიფოებრიობაზე, მაგრამ 28 ნოემბრის განცხადების მთავარი ეფექტი ის იყო, რომ რადიკალებს დაგეგმილი სცენარი აუყირავა, ამიტომაც სისხლიანი მაიდანი აღარ გამოუვიდათ. არც ქვეყნის ეკონომიკის ჩამოშლა, თუმცა ამისთვისაც ბევრი გააკეთეს. პრემიერს კარგად ესმის, როგორი სიმძლავრის პოლიტიკური турბულენციაც არ უნდა იყოს საქართველოში, ქვეყანა უნდა განვითარდეს, ეკონომიკა უნდა გაიზარდოს, ქვეყნის წინსვლა უნდა გახდეს პასუხი შიდა და გარე მტრებისთვის. ამიტომაც მისი პრემიერობის პირველივე დღიდან ეკონომიკური განვითარების პრიორიტეტად ქცევამ, ქვეყანა მოსალოდნელი გამოწვევებისთვის წინასწარვე სათანადოდ მოამზადა. პრემიერ-მინისტრის ეს ერთი წელი საკმაოდ ბევრი გამოწვევით იყო ახსავსე, თუმცა ვფიქრობ, რომ მაღალ დონეზე კოორდინაციით, იმით რომ ქონდა სწორი ეკონომიკური ხედვა და პოლიტიკა და მათ შორის პოლიტიკური, მივახცეთ იმას, რომ ქვეყანას ჰქონდა ერთ-ერთი გამორჩეული ეკონომიკური ზრდა, შევინა ჩვენ დაბალი ინფლაცია 2020 წელს ჩვენ ჰქონდა 1.1%-იანი ინფლაცია, პრემიერის ხელმძღვანელობით ჩვენ მივახცეთ 9.5%-იან ეკონომიკურ ზრდას. ჩვენ ვხედავთ, რომ ეს სტაბილური, მდგრადი გადაწყვეტილებებით და ამ შემთხვევაში პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობითაც ჩვენ ვახცევთ ყოველ ჯერზე შედეგს. და ეს შედეგი ჩანს პოლიტიკურ პროცესში. მიუხედავად გარე თუ შიდა ზეწოლისა და ჩვენგან დამოუკიდებელი გლობალური კრიზისებისა, სახელმწიფო მყარად დგას. აქციების ფონზე პრემიერი სიმშვიდეს ინარჩუნებს. თავდაჯერებულია. არც ოპოზიციის ყვირილი აბნევს და არც გარედან ქართული ოცნების დასამხობად შემოსული მილიონები. ალტერნატივის პოვნა არ უჭირს. ამერიკა პარტნიორია თანაც სტრატეგიული, მაგრამ თუ ის მზად არ არის საქართველოს ინტერესები გაითვალისწინოს, მაშინ ხელისუფლებამ ეკონომიკის განვითარების ალტერნატიულ გზებზე უნდა იფიქროს. ეს პოლიტიკური ორიენტაციის შეცვლა
შეცვლას არ გულისხმობს. ეროვნული ინტერესები მოქმედებას ითხოვს, თანაც მაშინ, როდესაც ქვეყნის მიმართ იზრდება ინტერესი. პირველ რიგში საქართველო გლობალურ სავაჭრო მარშრუტში საკვანძო პოზიციას იკავებს, რაშიც პრემიერის როლი განსაკუთრებულია. სწორედ ის უზრუნველყოფს ეკონომიკური გუნდის პოლიტიკურ მხარდაჭერას და უპირველეს ყოვლისა აქ მნიშვნელოვანია შუა დერეფნის პროექტი. თქვენ ალბათ თვალსადევნებით პრემიერ-მინისტრის ერთ-ერთ პირველ ვიზიტს ყაზახეთში და ესეც ზუსტად ამით არის განპირობებული. ყაზახეთი არის მთავარი მოთამაშე შუა დერეფნში, ერთ-ერთი მთავარი მოთამაშე არის პრემიერ-მინისტრის мотиваციაც, რომ პირველ რიგში ქვეყნის პრიორიტეტია ეკონომიკური კეთილდღეობა, ეკონომიკური წინსვლა და ამისთვის პოლიტიკური მხარდაჭერა, რაც შეუძლია ქვეყნის ხელმძღვანელმა გამოუცხადოს ეკონომიკურ გუნდს, მაქსიმალურად იქნება გათვალისწინებული და მაქსიმალური კეთდება. საქართველოს როლს ამ მიმართულებით კიდევ უფრო ზრდის ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტი, რომლის მშენებლობაც უკვე დაწყებულია. ნაკადი ტვირთების შუა დერეფანში უნდა გაიზარდოს. ეს არის ჩვენი ამოცანაც და ჩვენი პარტნიორი ქვეყნების ამოცანაც. ამისთვის ჩვენ ადეკვატური ინფრასტრუქტურა უნდა დავახვედროთ, იმისთვის რომ საქართველოში მეტი ღირებულება დარჩეს. 24 წლის სექტემბერში დაიწყო ამ პროექტის მშენებლობა. ეს იყო ფიქრობ, რომ ძალიან რაციონალური გადაწყვეტილება იმისთვის, რომ ჩვენ დროში ეფექტიანად, სწრაფად მოვახერხოთ ამ პროექტის ხარისხიანად განხორციელება. საქართველოს როლს გლობალურ სავაჭრო მარშრუტში ასევე ზრდის აღმოსავლეთ-დასავლეთი ჩქაროსნული ავტომაგისტრალის მშენებლობის პროექტიც, რომელიც თითქმის დასასრულს მიუახლოვდა. მაგისტრალის დიდი ნაწილი გახსნილია და ექსპლუატაციაშია შესული. ჩინეთიდან წამოსულმა ტვირთმა ამ მაგისტრალზე უკვე გაიარა. გარდა ამისა, პრემიერის ინიციატივა, რომელიც ახალი აეროპორტის აშენებას გულისხმობს, გათვლილია საქართველოს ტურისტული პოტენციალისა და გაზრდილი მოთხოვნის შესაბამისი ინფრასტრუქტურის განვითარებაზე. როდესაც ტურიზმსა და ეკონომიკაზე ვსაუბრობთ, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ხელშესახები შედეგი ამ მიმართულებით სულ ახლახანს საქართველოს ისტორიაში უპრეცედენტო 6 მილიარდიანი საინვესტიციო ხელშეკრულების გაფორმებაა. გარდა თანხის ოდენობისა, რაც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ ქვეყანაში ეკონომიკური ზრდისთვის იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, ჩვენ გვექნება დამატებით ალბათ 1.2%-იანი ზრდა ამ დამატებითი ინვესტიციების დროშის სწრაფად განხორციელების შემთხვევაში, ჩვენ ვსაუბრობთ ასევე ორ მნიშვნელოვან ღირსშესანიშნავ ადგილზე. თბილისსა და გონიოში უნდა გახდეს მიზიდულობის ისეთი ცენტრები შეიქმნას, რომელიც საქართველოს ცნობადობას აამაღლებს. ასევე ამ ინვესტიციებს აქვს გარკვეული წამახალისებელი ეფექტი სხვა საერთაშორისო ინვესტიციებისთვის და ჩვენ ამ ეფექტს მინდა გითხრათ უკვე გვზრუნავთ განვაახლეთ ზოგიერთ ინვესტორთან კომუნიკაციას, რომელთან შეჩერებული იყო, ან ახალი ინვესტორების დაინტერესება დავიწყეთ და მე ვფიქრობ, რომ ეს მხოლოდ დასაწყისია. მთელი ეს ეკონომიკური გადაწყვეტები პირდაპირ პროპორციულად აისახება ქვეყნის ბიუჯეტზე. პრემიერის ხელმძღვანელობით ხელისუფლების პრაგმატულ პოლიტიკას, გარე თუ შიდა ფაქტორებით გამოწვეული კრიზისების პრევენცია რომ არ მოეხდინა, ახლა ქვეყნის განვითარებაზე კი არა, მის აღდგენაზე ვისაუბრებდით. ბუნებრივია ბიუჯეტი, ესე ვთქვათ, დამოკიდებული არის ქვეყანაში ეკონომიკურ აქტივობასთან და ეკონომიკურ ზრდასთან. ამ მიმართულებით უნდა აღინიშნოს, რომ გასულ ბიუჯეტმა მიაღწია 30 მილიარდიან, ესე ვთქვათ, ნიშნულს. ბიუჯეტის 1/3 მიემართება სხვადასხვა სოციალურ პროექტებზე. ყველაზე დიდი, ესე ვთქვათ, კონტრიბუტორი არის ჯანდაცვის სექტორი. მთლიანობაში მიღწეული შედეგები და დაგეგმილი ცვლილებები რიცხვებში ასე გამოიყურება. 2024 წელს საქართველოს 6 მილიონ ვიზიტორზე მეტი ეწვია, აქედან 5 მილიონზე მეტი ტურისტი. ტურიზმიდან ქვეყანამ 4 მილიარდ დოლარზე მეტი შემოსავალი მიიღო, რაც წინა წელთან 7.3%-იანი ზრდაა. 2024 წელს ბიუჯეტი 30 მილიარდ ლარამდე გაიზარდა. 2024 წელს ეკონომიკა 9.5%-ით გაიზარდა. რიცხვებში კი 90 მილიარდიან მაჩვენებელზე ავიდა. 2024 წელს საჯარო მოსამსახურეებს ხელფასი 10%-ით გაეზარდათ. 2024 წელს კონკრეტული კრიტერიუმების მიხედვით მასწავლებლების ხელფასები 200-დან 800 ლარამდე ოდენობით გაიზარდა. შეიძლება ითქვას, რომ ისტორიულად უპრეცედენტო რამ განხორციელდა ბოლო ერთ წელზე, ეს იყო მასწავლებლების ხელფასების ზრდა. 52,000-მდე მასწავლებელს საშუალოდ 500 ლარით გაეზარდა ხელფასი. 2025 წლისთვის ხელფასები 10%-ით ეზრდებათ ჯარისკაცებს, პოლიციელებს, საჯარო სექტორში დასაქმებულებს, საჯარო საბავშვო ბაგაბაღებში დასაქმებულებს, პირველადი ჯანდაცვის პერსონალს. 2025 წელს 70 წლის და მეტი ასაკის მქონე პენსიონერთა პენსია 450 ლარის ოდენობით განისაზღვრება. ამავე კატეგორიის პენსიონერთა პენსია მაღალმთიან დასახლებებში 540 ლარს გაუტოლდება. 70 წლამდე პირთა პენსია 350 ლარით განისაზღვრება, ხოლო მაღალმთიან დასახლებებში 420 ლარის ოდენობით.
ზარდი ბიუჯეტი განვითარების შესაძლებლობას იძლევა და აქაც ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტს განათლების სისტემა წარმოადგენს. პრემიერი თავად არის ჩართული და შემიძლია ვთქვა, რომ ეს მისი ინიციატივა უმაღლესი განათლების შემდგომი განვითარების გეგმის გაკეთება. პრემიერის ხედვა არის, რომ ესე იგი თბილისში აშენდეს ახალი საუნივერსიტეტო კამპუსი, სადაც იქნება ასევე სტუდენტთა საერთო საცხოვრებელი და ფაქტობრივად ეს იქნება მულტიდისციპლინარული, მულტიფუნქციური სივრცე, სადაც სტუდენტები, სხვადასხვა ფაკულტეტების სტუდენტები და ადმინისტრაციული ნაწილი უნივერსიტეტის ერთ სივრცეში იქნება განთავსებული და ეს იქნება თანამედროვე და ტექნოლოგიურად მაღალი ტექნოლოგიებით აღჭურვილი გარემო. ხდა სკოლების მნიშვნელოვანი წინსვლა სკოლების აღჭურვის თვალსაზრისით, ტაპობრივად მივდივართ იქეთ, რომ სრულიად ყველა საჯარო სკოლა საქართველოში აკმაყოფილებდეს საერთაშორისო სტანდარტს. თუმცა რა თქმა უნდა, ჩვენთვის და ჩემთვის პირადად ინფრასტრუქტურა არ არის ერთადერთი პრიორიტეტი და შეიძლება ითქვას, რომ მთავარი პრიორიტეტი სწორედ განათლების ხარისხი და ის საგანმანათლებლო სერვისებია, რომელსაც ჩვენ თავაზობთ ჩვენს მოქალაქეებს და საქართველოში მაცხოვრებ ადამიანებს. მომავალი თაობისთვის განათლებასთან ერთად მნიშვნელოვანია ჯანსაღი ცხოვრების პოპულარიზაცია და სპორტის სახალისება. პრემიერ-მინისტრის განსაკუთრებული მხარდაჭერა და გულშემატკივრობა ქართული სპორტისადმი ამ ერთი წლის განმავლობაში არაერთხელ ვიხილეთ. სპორტისადმი მხარდაჭერა არა მხოლოდ გულშემატკივრობაში, არამედ მის სამთავრობო გეგმაშიც აისახა. ირაკლი კობახიძის გადაწყვეტილებით საქართველოს 70,000 მაყურებელზე გათვლილი ახალი თანამედროვე სტანდარტების სტადიონი ექნება. ჩვენ გვჭირდება 70,000-იანი სტადიონი იმისათვის, რომ მაქსიმალური კომფორტი შეუქმნათ ჩვენს გულშემატკივრებს და ასევე იმისათვის, რომ შევძლოთ უმაღლესი რანგის მატჩების მასპინძლობა ჩვენს დედაქალაქში და ასევე ჩვენ განვაცხადეთ, რომ გვინდა 2028 წელს ჩემპიონთა ლიგის ფინალის მასპინძლობა. ასე რომ ირაკლი კობახიძის პრემიერობის ერთი წელი უკავშირდება პერსპექტიულ, მნიშვნელოვან და ამბიციურ გეგმებს. საქართველოსთვის, როგორც გეოპოლიტიკური მოთამაშისთვის მიღწეულ ხელშესახებ შედეგებს და რაც მთავარია, ქვეყნის გარედან თუ ქვეყნის შიგნით წარმოქმნილი ხელოვნური კრიზისების ეფექტურ პრევენციას და სუვერენიტეტის კიდევ უფრო განმტკიცებას.